ნუ რასოდეს ნუ აყვებით სხვის და მცინავ ხმას. ნუ რა ვიზდეთ ცუდს ნუ იტყვით, სხვამ რაც უნდა თქვას. ნუ რასოდეს გაუცინებთ ბოროტსა და ავს. ნუ რასოდეს ნუ დახუჭავთ ციცრუაზე თვალს. ნუ რასოდეს მიატოვებთ მობარბაცე მთრვალს და ნუ რავის დაამართლებთ გაკეთებულ კარგს. ნუ რასოდეს მოატყუებთ ალალ მართალ კაცს და მცდარ გზაზე ნუ გაუშვებთ გზა არაულ ქალს. ნუ რასოდეს ნუ მოახვევთ თქვენ სატკივარ სხვას, ბოლო ლუკმა გაუწოდეთ გაჭირვებულ მგზავრს. ნუ რასოდეს თქვენ ნუ იტყვით ხვალ თქვენსავე კარგს, სხვამ რაც უნდა გააკეთოს, სხვამ რაც უნდა თქვას. ნუ რასოდეს დაადგებით სხვის გაკვალულ გზას და თქვენივე დიდებისთვის ნუ გასწირავთ მას, ნუ რასოდეს შეგშურდებათ, ნუ რასოდეს რაც არც არასდროს ქონიათ და არც სინატროდ არც. ნუ რასოდეს დაიჩურებთ თუ კი რამე გაქვთ. უმადურსაც ნუ რასოდეს ნუ გაიხდით მტრად, ნუ რასოდეს გაიკვირებთ თუ ეკლიან გზად, არც მადლობას გეტყვიან და გაგწირავენ მთლად. ცხოვრებაში ყველაფრისთვის უნდა იყოთ მზად, უნდა შეძლოთ სიყვარული მიმოფანტოთ გზად. ვერასოდეს ვერ წაგაქცევთ გაჭირვება მთლად, სანამ ქვეყანა ძვირფასებო ერთმანეთი გყავთ.